Hey, Mogesalmebit, მეგობრებო, მოგესალმებით. ინტერნეტ კაფე სიმულიატორ 2-დან, როგორც ხედავთ ეკრანიდან, მეგობრებო, დაუბრუნდით ინტერნეტ კაფეში, შემდეგი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ენერგია და რამე. მე ახლა გავიღვიძეთ რა, იტოქში გლითავდეთ, კიდე კარგად ვერ დავისვენეთ, ეტყობა, ენერგია ბევრი არა გვაქვს. ხო და მოკლედ ისე თქმა, მინდოდა მეგობრებო. რა თქმა უნდა, სანამ დავიწყოთ თამაში, მინდა რომ გთხოვოთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეოც, გამოიწეროთ ეს სახით და ასევე აღწერაში იქნება ლინკი, მეგობრებო, ახალი პლატფორმაზე ჩემი არხის, რომელსაც ანუ პრო არის, ესე ქვია ამ პლატფორმას, სასტრიმინგო პლატფორმა არის და დიდი თხოვნა მექნება დაინტერესებული ხალხი გადმოხვიდეთ ის არხიც, ჩემი არხი პროვოზე გამოიწეროთ და იქ იქნება ხოლმე სტრიმები და საშუალება გექნებათ მაყურებელსაც გექნებათ საშუალება, რომ რაღაცა ასე ვთქვათ რეალური თანხა იშოვოთ და ასევე სტრიმერსაც მისცეთ საშუალება რაღაცა რეალური თანხა იშოვოს. ნუ ამას მერე ნელ-ნელა აგიხსნით თვითონ სტრიმებსა და რაღაცა რა როგორ ხდება, მეგობრებო. კარგი, მოკლედ გავაგრძელოთ, მეგობრებო, გავაგრძელოთ ბოლო სერიის შემდეგ. მე კიდე ვითამაშე ცოტა, ой, ვითამაშე მე ბოლო სერიის შემდეგ, რა ერთი ორი დღე, სამ თამაშო დღე გავიარე აქა, მეგობრებო. ცოტა ფული 47000 მოვაგროვე, თან ერთი მისია გვაქვს, ხო ისე მათხუარი რო არის იქ ერთი 25000 მოგვეციო რო გითხრა. მაგდენი ფული რაში უნდა მივცი, წარმოდგენა არა მაქვს, მაგრამ მოგვიწევს მიცემა. და ასევე მეგობრებო, კიდევ ერთი პოტარა სურპრიზი, მოკლედ ეს ინტერნეტ კაფე არის სურპრიზებით აღსავსე, რა ვერ გაიგებ რა, ჩემი კაი ნიკოლაიტო. კიდე სურპრიზი გაჩვენოთ. მოემზადეთ და ხუჭეთ თვალები. 1 2 3. ა, ეს სურპრიზი არა, ეს სხვა სურპრიზია. 1 2 3. ჰა, ჩვენ ვაშკაცები, ბჭო მამამენა ცვალოსა ნახე ჩემიტო. რა და სულ გუშინდელებით მახსოვს, აი ეს გუშინი იყო, აი აქ დაუღავდა ბიჭო, ბურცდასდევდა და რამეტო, არაფერი არ იცოდა ჩემი და ხე უკვე რა ყველა ბიჭი გაიზარდა ჩემიტო. არა, საღოლ საღოლ მამაგენა ცვალო და თან უყურეთ ბიჭო, იმ მზათარი იმუშაოს. მაგრამ მე მგონი მორალი აქვს ამას ახლა დაბალი. მორალი სავსე ჰქონია, წავიდა. და შენ ხო 400 დოლარი აქვს ამას. ეს ძერა ზრებიონკა. არა, მეტი ბავში აღარ გეყოდებაო. და ეს უკვე გამოცვლილი გვაქვს, კარგი. ნუ მაშინ მივზადე ჩემოცოლო და შენც წაუმუშავე. მოცივარი გავავსეთ, ეხლა ოჯახი უკვე დიდი გვყავს, ხვალზე ხართ, ოჯახი კიდე ხრამია, ყრი და მოკლედ ვერავსებ, ესე რომ მოცივარი ყოველთვის ავსე უნდა იყოს. ეხლა ხვალზე ხართ, ეხლა ცოლს ჭამა უნდა, შვილს ჭამა უნდა, კაროჩი დიდი მოდივა. მოკლედ არ ვიცი, ალბათ უნდა გადავიხადოთ, რა კი მისია გვაქვს ეგეთი 25000 მათხუარს უნდა მივცეთ და ვნახოთ რა მოხდება, მეგობრებო. ნუ 40000 კი გვაქვს, თუ რამდენი მაქვს. აა, 47000. კაროჩე, 25000 რომ მივცემთ, მაინც იმაზე მეტი დაგვრჩება. ვაი, მე რა აღავქნაშებილო. ამავგენაცვალოს. მე მეგონა სახა სკოლაში წახვედიან რაღაცა ქენიტო. თან ისა რო აქ ჯიგასაზე ხა ტერმინალი აქვს აქ, არა კაროჩი, ვიღაცას კარტაჩკით რო ქონდეს, პირდაპირ კარტაჩკით გაუტარებს ჩე. ბიჭო, მე ამ მაგისტრი გაგაკეთე შვილო, რო აქ იჯდე რა სლაპარაკო ბიჭო. ვაიმე რა ხქნა ბიჭო. დედა ხოკეულები სურპრიზებით არის ახსავსე ეს ყველაფერი. კაროჩე, ცოლი იქ ცეკვავს ეს აკაზის. კაროჩე, რა გადაირევა კაცი. так გავხსნათ. ვა, რა ელექტრიჩესტვო ატკლუჩენა ბიჭო, რა ჯანდაბართავს. ბიჭო, მე მგონი ის ვიღაცა
კონკურენტები გვიჩალეჩებენ რა და ეხლა ნახავ მე ჩვენ მათხუარს ავნახავ ეხლა და მივცემ რა 25000 და ვნახოთ რას აა ბიჭო მოიცარ რა რაზე მოთხოვდა 25000 მაგდენი კი აღარ მაქვს მოიცა წამოდი ერთი ნახოთ დაველაპარაკოთ ერთი ბიჭო 25000 რაში მთხოვდი ე მოდი ახში მათხუარო შენა Чувак, я закончил проектирование устройства, но энергетический реактор очень дорог. Кай, ха. Минус оздохут я таз и мог это сище чема. Давай, ехра. Элдагец, а моулот не лоби сага, не мена гашеш да типи. Оздохут я таз и доллар. Мегони, болос родиса наха и сацарахсус. Чеми, кай, Николай, то. Ткани, кай. Да. Мог лет мегу прибо, мне я хотел сказать, мол, вообще, сорму за филия тасиро вишове. О, что, ва, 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 Ай, ламазе бичириме, ткени чириме, давай, давай, миди, миди, миди. Опа, опа, опа. О, нах, э. А, шен рай, ой, се уцеб гаатаве, я шен с гаатаве, гац. Указал, э, ра уцеб гаатаве. Я рада, морчит. Так. Трамп, Шермайс Ардай Хио, я хлеб, когда не хлеб. Гугуй Богирик виртуалури. Опа, опа, а, ох, ох, миди, миди, миди. Давай, давай. Давай, миди. Асоци доллары. Шенгадай хади, асоци. А, ту, ту, ми гадай хада. А, кремот гадай. Так, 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 давай. Расселло деби, гацу, миди, ай, ха. Эбдуэни. Кайкете, сама джулеби, чаму и цвитаузе, чаму сацмели. Тут мы уже чему гадство, генацвале. Ах ты, бабочка. Кало. Верми ухти. Там и проблема, ага, с генацвале. Парта не орсело дебе. Туда, это. А? А, ведь вергавиге. Когда и пикра чеми то? И, а вас радис. Э, радис я, бичо. Армушаопс. Майнц армушаопс. Опа. Чем пехебю. Бичо, за, отца. Ай, захотя проблема, ак, ам, консоли, псисе, да, чуешь, да, сейчас, нахе, я хлама сдай, не цара, блядь. Ага. Так, а у мойца, ак, если чартули, мак, автоматори, гаханг, зливе, бадарами, руме, бичо, мойца, мойца, то, вайме, вайме, айси, айси, ага. Короче, короче, у кацара, вот у кацара. Оп. Оп, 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 оп. А, из ковели мазе уда чарту, если есть, есть автоматури гаханг зливе, бато. Бодишит, бодишит, мы говорим, вот мы мапатит, мы чем мы брали его. Так, ух, шенкин, нацва, шен, аба. Ты чё, вас лого, шенни гарги. Хо, а если ты сагуак, има за давис, это лапарак, я да, если у тебя проще, бо нар нарден, они сами гедмар, гедмару гай, а сама гедмака, у тебя амибна, да, если... Так, рагаца миярчу с атлариани, ат доляриани, опа, редемпшен субера, все, саш, вай бечеми. Да, его, их виртуалури, гада, и пикри, да, ак... О, ак, пуль. Ага, опа, полить чадо, швид даси. Так, нам не гуак, я хлеб, узда сами, это си... Пичо.
იმან ჩემს ფულს რა უყოლე ხო ნენე და ოპა აბა საით ნენე საით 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 ვის ვის შენგენაცვალე так так მიდი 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 აი მე აი მე რო ხერას მუშაობს ქალი ჩემი თუ წავიდა მიდი იმასაც 10 ყველაფერი 10 დოლარი ღირს ჩემო ცივარში თუ რაპუნტია თო ჟერაღა კიდე გასვი აბა კიდე ვინ ვის სად რა ჰა ოპა ვა უი ბიჭო ბიჭო ეხლა ნახე შე რა იყო შე ჩემ და кай ამასობაში შემოგვაღამდა ამასობაში კიდე ფულები უნდათ რომ მომცენ მე რა თქმა უნდა უარს არავარ აჰა ამან ჩაგვიგდო так ეს წვიმაში რო ზის საკაიფო და უსწორდება ეთყობა ტუნც ტანც ტანც ტუნც ტუნც ტანც ტანც ტუნც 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 ტანც ტანც ტუნც შვილო ა ეს აა წასულა უკვე ესა და ახალი რა გაქვს ბიჭო არო შეიძლება ჩემმა დაცვამ იმენა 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 არ გაახარა так შენ რა ქენი ბიჭო 25000 რო გადაგიხადე რაში გადაგიხადე 25000 так და უკვე 3000 გავაკეთეთ. ოპა. ვაიმე, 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 როს. კაროჩი, უჰ, ბიჭო, წვიმს გარეთ ძმა. ოპა, ამოაყირავ ეს ის ქალი. აა ბაბა. აა მე მგონი მე გამჭერეს ამ ჩემისებმა. ქუშენ დედა. ჯო გამჭერეს თო მოიცა. აი ქისარი რა ესეთი რაღაცა რო ხდება შეიძლება პოზიცია იმასაკნა რა так ვიღაცა დგა მე მგონია აუ აქ ვიღაცა იდგა და ფულს იხდიდა და თან არაჩანდა პახოდო მერთო ჩემო აი იმან არ გადაიხადა ეხლა გადაიხადა ხოჩა შენ გადაიხადე აა გადაუხდია ხო იცი შენ ბიჭო, როგორ იცის ხოლმე? დებილურად გალაგვაჩ. так. აბა. რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? ვიღაცამ 300 ლარი გადაიხადა ჩემი. აი ეგ ვერაფერი ვერ გავიგი ამეებისა კიდე რა შენი ჭირიმე. იძიქ ჩორტუ რა, მაინინგი არა, შმაინინგიტო ერთი თქვენი დედაც. ე ბიჭო. ზან იმაში ბარა მე მგონი ჩემ კომპიუტერს უკვე Windows-ი აქვს გადასაყენებელი რა, რაღაცა ნამეტანი ესე არ ურევდა ხოლმე და რა ძალიან დაიწყო უკვე არევა რა ისე ჩვენში დარჩეს რა დიმა კაროჩე ახვამდის კარგად ვზანდებოდეთ დავტოვებ ღიას რა იტოქში მე ახლა ამ კაფეს რა აბა თქვენიცით მე გავალ ეს რა არის გალკა
ეს რა არის არო ამ ფუ ფეხი ჩავაბიჯეთ ამ პახოლზე მეგონა ფუ ვერ ჩაურეცხიათ რა ნახე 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 იმენ ადგილი აღარ არის ეს იმდენია ჩადებული აა მეთქე ბიჭო ლაგები და რამე რუმები არ იყოს ახლა რა ვერ გავიგე ბიჭო აი ეგრე რომელი საუკუნეა თუ რა ის ლაგი და მაგი წავიდე დავიძინებ მე კაროჩე რა ერთი სიტყვით ვნახოთ ერთი ბოფშმა რამდენი გააკეთა ღამე ღამე რა დღის განმავლობაში სანამ ბიზნეს ატრიალებდა აა ბიზნესმენი ბალღი უყავავ ჩემი გაინი კალაიტო ხოაზე ხარ ბიზნესმენი ბალღიც ბიზნესმენი გუყავ ცოლიც ბიზნესმენ აგურნებებს მიშლის ბიჭო ეს ფრიზები რა ის რა დებილობა ხო შეფარჩი კაი ავიდეთ ერთი და დაუძინებ ახლა მე ენერგიას ავივსებ თორე აზრი არა აქ ესე так опа აბა вообще არ უჭამიათ თო так შენ რა შვები 37 კარგი შენ რა შვები გენაცვალე რა იყო შენ როცა მგონი წაღალაც ეგრე არა ქონდა მეორე ვერაფერი გიშოვია შენ ის ეს ფათა შორის რაღაცნობა კარგად დაარეც ეგვე და რამერობე ჰა ზაგური ღიმილი გაკ ნახე ნახე რა საყვარელი ღიმილია ნახე ეს რო არ იყოს აქ ხო ხო იცი რა ახლა კაი ხო წავმე დავიძინებ და так თუ ყველა წასული დამხვდა საჭმელი მაინც უჭამეს კი კარგად უჭამიათ ყოჩახთ კარგია აბა ახლა ეგრე ხო არ გავიდოდნენ так ესე იგი ახლა ესე იგი ახლა ჩვენი ბალღი დაგხვდება აქანა საინტერესოა დღეს ის მათხო არ მაქნა არა მე თუ არ უქანია ნეტა გეთაყვა დამეხმარეთ და так აბა მათხოა так чувак наконец-то доделал аппарат нам надо пробовать будьте осторожны это очень опасное оружие да ты надо батминда заудавкна пожар так майца замоди кетке самбе гавидет садац аравин арари аба аба ეს რა არის კაცო? რისთვის არის ესა კაროჩე, მაინც ვერაფერი რაც შეეხება ამას. ვაფშე ყველაფერი გახსნილი მაქვს. რა თქმა ეს რა არის? ანუ კეტის ნაცვლად არის? ვა. კაი, ჰა. შენ რაღაც ცუდად მოდი ხარ აქეთ. Опа. Так, хорошо. А, эса гайбага კიდე. Я იპოვა გამოსასვლელი, იპოვა. Так.
Okay. აქს. ო იქ ვიღაცა გულებს ყრის. იმენა დამგულეს, დამგულეს. ბიჭო, რა უნდა გავაკეთო ახლა აქ პრინციპში ვიღაცა ხვდები? მარა ის 25000 რაში გადამახდებინა ბიჭო ამღლებობაში? Wavegun. ტალღური. Да. Так, мы говорим, бо моклет санам. Малут, малут, киде мобзандит. Моклет санам, мы говорим, бо. YouTube шише видет, моклет. Да, ну салам сакме арафиара вак да арвит ра гавакетот, эсе иги. Мы говорим, бо. Минда шегахсенот, ром. Ткен. თავისუფლად შეგიძლიათ ესე იგი თავისუფლად შეგიძლიათ ოპ გამოიწეროთ აი ეს ადამიანი უყუროთ მის ვიდეოებს და ასევე დაულაიქოთ ой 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 Диях, диях, диях. А если шегизлят аутсилат, да, сабскрайбот, мегобребо. А у майнинги сатвис рагаца из гамикет. Раги инда раз моет речь. Хо, могли, да, если ты шенер видео эпсилеп, все садамияни мегобребо, да, шегизлят. Да, улайкот. Да, гамитилот, мисси архи. Рамдани дамаджари, хутаси долари, шени. Гори. Так, хо, да, а себе мегобребо. А себе гадав диварт. Трово лайвзе мегобребо. Трово лайви, короче, я магари, я кровь интернет и гуак. Акац, кребаут, кребаут. Балек. Да ты ре. Че? Опа. А. Гайм. Гамес. А если он дайкос. Ай, цмау. Моглет, да, тровозец, мегобребо. Тровозец, расвакетепт. Расвакетепт, да. Тровозец аутсилеблат Black Shadows, мегобребо, архс ваполовебт, мегобребо, и митро половеби кучирдеба, рога давидет, шемдег да шемдег левелебзе, мегобребо, аутсилеблат, аутсилеблат, гамоицелет, ануак гамоцеля да исарарис, ануак да половит, убралда и супасуарис, да мери амис михедвит, мегобребо, ткуен шезлеб, цхвата шорис, эсмети ики так и тардадис, тудадис. Хо, ну а кто не социалури медиеби, да на цеби, хо, ай, дзальян, ау, магари жалаца, ады, да спицаваре си сара интернет, хо, азе хатто. Хо, мокле, хо, ак и сари, да сака не бели, джер, гверди ар да гуиха не бия, да, ну, мокле, мере, има си завт холмера, спелебс, да, рагацебит, შეგიძლიათ დაუდონატოთ და მერე თქვენს იშოვოთ ფული და მასაც აშობინოთ. მეგობრებო, მოკლედ ერთი სიტყვით ვალაიკებთ და ვიწერთ არხებს ტროვოზე და იმაზე რა ქვია. ტროვოზე და
YouTube-ზე მეგობრებო, არ და გავწერეთ ლაიქები, ლაიქები, ლაიქები და გამოწერები, გამოწერები და გააზიარეთ ასევე მეგობრებო ეს ვიდეოები. ეს ვისი ვიდეოს აჩვენებს აქ არ ვიცი, მაგრამ მოკლედ 21 subscribe-ი ყავს და გჭირდება კიდე სხვა ბევრი subscriber-ები მეგობრებო, რომ გაავიზარდოთ, გაავიზარდოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ა, უი აქ შუქი არ გინთიათ ბიჭო? ნუ გადამრიეთ ჩემი. აჰა ძმო. და იქ მნა სინათლე შენ შემოგევლენე. დაკ. რა გავაკეთო ბიჭო, აღარ ვიცი. ნუ ვაკ კიდე ვიღაცა და ფულსიხდის და არ ჩანს ჩემიტო. უჩინ მაჩინების ქვეყანაში ცხოვრობ ბიჭო. ვაი მე. Так. Скин кейсები. Опа. $150. Да რა უნდა ვუყო მე ამ скин кейსებს? ვინმე მიცით? კი და რაღაცა მოვიგე ვითომ, ხო ახლა მე? არ ვიცი რა იტოქში. ანეს კრიპტომ კიდე რა ებია. ესენი მაქ მე თუ რა მაქ, არ ვიცი ეს ვაფშე რა. პრადაც 54000 მაქ ახლა. რო გავყიდო? ო 50000 მოიცა. ამის ამას ვერ ვყიდი. ამას ესენი არა მაქ. ანუ მარ ეს ამაქ მე მარტო. აი ამას ვიმუშავებ ახლა მე. აა და ეს მე შემიძლია გადავიტანო. აა მე შემიძლია ეთყობა ამით ვიყიდო დაუშვათ. ეს ვიყიდე? ან ეს ა ფულიდან ყიდულო? კაროჩე ვერ გავიგე რა, მოკლედ რა ამის დედაც. კარგი. ხო, ნუ ავი ბიჭო, 40000 მაქვს უკვე ისევე და რა უნდა ვქნა, აღარ ვიციტო. რა, როდემდე უნდა პოსტი რა იყო? აა. ნუ როდემდე უნდა ვიაროდო? აი, ამაზონზე ვნახოთ აბა. რა შეგვიძლია ვიყიდოთ კიდე? თითქმის ყველაფერი ვიყიდეთ უკვე, ეს ვირტუალურები ვიყიდეთ. კონსოლები, მოდი რამე კონსოლი ვითრიოთ კიდე ერთი ცალი. ესენი რა, აა ეს ვენტილატორებია ვაფშე რა ჯანდაბა. რომელი კონსოლი ვითიოთ? თითქმის ყველაფერი მაქვს ნაყიდი. ხო, ესაც ხო, ეს აა მე მგონი ეს არ ზეთ მოიცადე. წავიდეთ აბა ზეთ ბოქსია თუ X ბოქსი. კი აღარ მახსოვს რომლები მაქვს ნაყიდი. ხო. დაკ აა რა ის არა მაგ. დამოდი ერთი ცალი ეგ ვიყიდოთ. სად დავდგა მე? აქეთ კიდავდგა, აი აქეთ ამხარეს და ეგ იქნება, ხო? ოპ, უკაცრავად. აქედან ჩავხდები. აი, წავედით. აქს ეს ვიყიდოთ. ამას უნდა რა თქმა უნდა სკამი გენაცვალოს. ბიძია ბაბუა. აუ, აბშენახე რა სკამი გავჩითე ჩემი.
დავაი ვიყიდოთ მაგის დედაც და ვაფშე იმენა ისეთი game station game pro station შეგვიძლია მივცეთ თავს უფლება მაგეების ყიდვის ამ მომენტისათვის მონიტორები არ გვინდა ტელევიზორები გვინდა ახლა ა მაგი დაგვინდა კომპიუტერ თეიბლ არ გვინდა gamer x t არა upgrading table basic game ბიჭო VR table არ გვინდა ჩვენ VR Pro VR table არ გვინდა ნიხოს კონსოლ old gun რა ვიცი აბა ეს რა მაგი და ერთი ეს ჯოთ და რამე მაგარი ტელევიზორი ვითრიო რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გვიჯდება 6000 ლარი ფუ ეგ არაფერი არ არის ჩვენთვის ამ მომენტისათვის უკვე 6000 ლარი ჩვენთვის ნამდვილად არაფერი არ არის მეგობრებო აა გამარჯობა გამარჯობა უკაცრავად так ველოდებით ახლა როდის მოგვიტანს აკლემი ასეთი სურათებითაც გავალ ამაზე სხვათა შორის მეგობრებო აი ასეთი სურათები გვაქვს აი ესე ვაიმე რა იყო გენაცვალე ცხვირში რომ არ მომა კარებია აუ რამ აბა ხმე ხო так окей აქს ჩავილაგოთ ეს ყველაფერი აქს ოპა ო რა მაგარია ეს ზუჩანთაში რო სკამსიდებ და მაგიდას ხო ეს კიდე ხო ჯოასტიკი რო ჩაიგდო ბერო ჰო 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 ოკეი დავედით ჩამო ჩამო დროს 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 მაგარი Xbox-ი უნდა დავდგა ახლა ჩემი კაინი კარგია ვაი და კაი მოიცა X ეს რა კონსოლ ეს რა არის ბიჭო ორ მეღადავები ბიჭო რა ყიდინეს ეს ჩიპში ვაი ეგ არის რა ეს რაღაცა ძალიან ბანზი მაგი და ვიყიდე ვაფშე რაღაცა არ მომეწონა აუ რამა გორისავარძელია ჩემი მეც მინდა ესეთი თო ვაიმე მინდა ჰა, აბა დავა ვინ იქნება პირველი. ამასობაში ისე თინასთან გავიქეცით. იმენა დამშეული ვარ მგელივით და კვლავ არ ვიცი რას ვაკეთებთ, რა უნდა გავაკეთოთ ამ თამაშში. ანუ ვან.
Ну просто я ходил до бедра, киле. Этот хамис киле гадавитан, но шеви нахотан походу. Ай весьма утя. Первый аман гахсна. Зетбоксзе. Опа, опа, оген, о, Шенген нацвал, Шенген нацвал. Я, честно, я задвия. Да. Ну, арбитр, да, как бы, я видала, он лагава, кто там остался. Эти ачименты, я имею в виду, что я гоню, я сиятасим смогровый базе, ну, кай, магаса смогровый балбат, ха, да, ха, мере. Дальше, да. Практику, да, купила перс поучить, я хочу, да, рабденим, да. Газарда, миссия, да, писала, что это либо... Рамдени рагаца викидо да рагаца таватко, рамдени халхи движенью, что... Замот ехла принцип, что киде шегуидзли, рагаца би тавак, хренот... Аурогор дайцко, исе вече, эдва, меям из дедис, дис, дейдис. Акад шегуидзли, ахо, исе схваташо, исе ти консоли давдот, меори ак шегуидзли давдот. Ану эсихнеба консола бис отах, ерти акад шегуидзли, аки... Между прочим, да. Ара, эска ми магида сарухтеба, рагаца ми тунки тхват, рагаца табали чирдеба. Эсе акори цали эс гуак. Опа, из хутас, рамис экусас доларс и парау, да и тлоба имито гамцарда сигнализация, эгреру акилда. Рам чеде сам чемисе. О, а варти киде... Чамош, чеми гипис цхонеба, на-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 
იმენა მოსვენება არა აქ ნახე როგორ დაარბენიები ნახე ნახე ოპა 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 აუ ზემოთ დავაი მიდი ოპ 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 ოპა ოპა შეგენაცვალე ისი ოპ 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 დაი გარიცო так короче პირდაპირ აღარც ვიცი რა გავაკეთო აქ 99 ავიღოთ $1000 პრაქტიკულად 999 მეგონი მეტი აღარ ჩადის შიგ ისე 999-ზეა გაჩერებული პირველი საათის მერე არავინ აღარ შემოვა კიწერია აქ მაგრამ რა ვიღა Опа, შენ შემოგევლე, შენც რა კარგი გოგონა ხა. На на ни на на на. Ну-ха. А, ხო, პრინციპში გავიდას უყველა და დაცალეს, დაცალეს. არა. ზოგი ეხლა მოდის, ბიჭო. აი მე წავალ დავიძინებ რა და თქვენ მიხედეთ რა მოკლედ აბა აქ თქვენიცით რა აბა შენც ა მართლა სასისკების ფული როგორ არის აქ აუ ამას აკვეზდინავს ამსაც ხოდავს აი ესაც ავიღოთ თინა და კაი, წავედით აბა სახლში. ოპა.
სავარაუდოდ ამათ დავამთავრებთ, არა ამ სერიას ახლა არ დავამთავრებთ, ახლა რო გავიღვიძებთ გამოვალ და ვნახავ, იმიტომ რომ ანუ დაძინების და სეივის მერე ახალი დავალება იჩითება ხოლმე მათ ხუარებთან და აბა რამდენი გაქვილო დაგროვებული 76 და მორალი ცოტა ჩამოუვიდა ქვემოთ, მაგრამ ეგ არაფერი. შეთა როგორ არის საქმე ძირფასო? შენც ნიჩივო 5000 რა. მე კარგები ხართ, კარგები ჯიგრები ხართ, დავაი მიდით ალბათ ყველიც ახლა წაუძინოთ. ოპა. და ერთი გავიდეთ და ნახოთ იქნებ რამე ახალი მისია კონდეთ რა, თორე უკვე ინტერესი აღარაფერს აღარ აქვს ამას რა. ანუ ერთადერთი ის არის კიდე რომ დაველოდო რა, შეიძლება ეს ბოში გეიზარდოს ახლა და მე გადავაბარო ბიზნესი. აა ჩემ აგერ მიხედავს რა და მე კიდე მე რა ვიცი, ეგ ავერთობი რა, შვილი შვილებთან და რამე რომე რა. ე მეცარე წავედით და შეიძლებათ ისა на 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 Дарова Уилл Смити. Так, ама сарафери ара ак. Окей. Меоре матхуари. Да, მეორე მათხო არის, ბიჟო. რა ხდება ახლა? კაცო 24 საათი ღია გვაქვს რა, უკვე იმენა კაფეს აღარ აუკეტავთ. აბა დაიწყე მუშაობა. აა მიდი სასისკები იყიდეთ. კაი სასისკი არ გინდა? კაი გემრიელი სასისკია რა იმენა. გინდა უკბინე, გინდა გალოკე. ა არა. ნა. ანა ხავეს და ახვამდის კიდე მობრძანდით. ოღონდ. აჰა. მგონი გაქრა ის აა რომელსაც ქონდა ის რაღაც დავალებები ახალი მათხუარი რო იყო, მე მგონი კაროჩე ამოიწურა რა ეს ყველაფერი რა იტუში რა პროსტა რაღა უნდა აი ამას თუ შეუواردები ახლა თორე მეტი რაღა ოშენ გენაცო აბა da duk tak tak duk da ra duk tak tak duk da ra duk tak tak duk tak ეს ჩემი ცოლი არ არის? გოგო სამედი ხარ? არა, ჩემ ცოლს ეგარებს ხო? მოიც. აა. ეხლა გადახდა და ანუ საპონტში. აბა. არა, აგი ჩემი ცოლი. დე, დავაი, დი, მიდი, ოპა, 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 ოპა. სტა. ეცაიქეთან აკეთებს. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, ოპა. ოჰო, ოჭა, ოჭა. მიდი, მიდი, მიდი. ოპა, ოპა. მიდი, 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 მიდი. აი, რეგ, რეგ. ო, кая, кая, кая. მიდი, მიდი. დავა, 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 მიდი, მიდი, მიდი. ოჰო. ოჰო, მიდი, მიდი. кая, кая. საღო, საღო, კარგი იყო. მაგას ცეკოს
Так. Давайте, да, моклет. Короче, если ты рагаться, ари савара удот. Если ари боло серия. Амиси. Интернет кафеси, мегобребо, имитору. Амиси. Ну, наха мерекиде, шейле бараме. Ага, типа гаичи, тамара, агара периагарунтия. Савара удот. Амасана самуицура, кайла пери. Могли дегари, да? Опа, гаукета, мама шигери. Дедашим мутери. Так. Надо гауцилот из таслистин. Это как идея гауцилот мезерит. Мерчамо гауцилот. Да, опа, я шенген национ. Вот так. Она могла да, я ткабил нотазе, так им шило бы бить мега брибо. Арвицы, их не баки для твора. Интернет капец видео выбил, савара. Ну, да, еще хедал твор. Да, ну, могла да, еще хедал, это ситуит. Мара. Мне вгони амоицура, чени интернет капис потенциалы. Гаргит, так им считаю, бит, но готовы гит харит камоицеры тархи, ютубзец, тровозец, мне добре бо, да, дайлодет, стримепс видеоэпс, шоп, да бит, это ванец, да, гин, да, раз, пикуле, исме, о, тровозе камоицеры, тровозе, да, кай, о, ну, эсэти, рагацари, мне добре бо, Я еще добавил бит, но баба сейчас ходит там, где... Ой, сад там видит, что они Анжела. Хода, моглет. Сейчас кто видит, манец, мале. Сейчас мне так видео, я пишу. Аба хеда, аба хоча, мы каргибо, но баба сейчас ходит там, где...